ჩიტუნა ფრთამოტეხილი ჩამოვარდნილა ხიდანა. გულმოსაკლავად ძირს იწვა, ფიფქი ათოვდა ციდანა. ტკივილით გაბრუებულსა სისხლის დიოდა ფრთიდანა. ვერა შველოდნენ ფრთიანნი, გლოვა ისმოდა ტყიდანა. მივედი გულში ჩავიკარ, გავუთბე საცემ ფიცარა, როგორც კი გამოვაშუშე, წამსვე ილეთი მიტარა. გაფრინდა ჩემი ბეღურა, არ გამიჩერდა უბეში, დამტოვა ქვემოთ საფიქრალს, თვითონ იყუჩა ღრუბლებში. გაფრინდა ჩემი ბეღურა, არ გამიჩერდა უბეში, დამტოვა ქვემოთ საფიქრალს, თვითონ იყუჩა ღრუბლებში. მშვიდობა თქვენ და ჩემო ძვირფასებო, შემოგევლო ზაზა უკამ. ესიც ადრე დაწერილი ლექსია. ადრე როგორ, ნუ ადრე. ბავშვობაში არა. ხო, ნუ. რა ვიცი, როგორ ახათ მოგიკითხავთ დიდი სიყვარულით, დიდი პატივისცემით, შემოგევლეთ მე თქვენ. სხვათა შორის მიყვარს ეს ჩემი ლექსი. ხანდახან შეიძლება წავიღინო ხოლმე. ჩემთვის გუნებაში. ერთ რამეს გეტყვით, არაფერზე არ იდარდოთ, არაფერზე არ ინერვიულოთ. გახსოვდეთ ერთი რამ, რომ თითოეული ნაბიჯი, წამი, წუთი, საათი ადამიანს ზრდის, გამოცდილებას მატებს და ჭკუას ასწავლის. ეს არის და ეს. გიყვარდეთ ის ადამიანი, ვისაც ძალიან უყვარხართ, ჩემო ბატონო, და მაქსიმალურად გააკეთეთ იმისთვის, რომ იყოთ ბედნიერები. ბედნიერები და ამყოფოთ ის ადამიანები ბედნიერები, ვისაც ძალიან უყვარხართ. იხარეთ, იბედნიერეთ, ძალიან მაგრად იყავით, კოცნით და გეფერებით. მომავალ შეხვედრამდე.